ჯერ კიდევ ფიქრობ სად გაატარო აგვისტოს თვე მყუდრო და გრილად. თბილისიდან 70 კილომეტრში, საათი და 15 წუთის სავალ გზაზე, ზღვის დონიდან 1200 მეტრზე, მთიანეთში, სიმწვანეში, სიმყუდროვეში და რაც მთავარია სიგრილეში. სახლის მეორე სართულზე თქვენ დაგხვდებათ სამი საძინებელი. სამზარეულო, მისაღები ოთახი, აბაზანა და ორი დიდი აივანი. მყუდრო გარემო და არაჩვეულებრივი მასპინძელი. ბავშვებისთვის 1400 კვადრატული მეტრი გამწვანებული ეზო, სათამაშო სილა და საქანელა. უფროსებისთვის ფანჩატური, წვადის შესაწვავი ადგილი, ბევრი საქეიფო და მოსასვენებელი სივრცე. სახლი მდებარეობს ფიროსმანის ქუჩაზე, კუშბაღიდან 100 მეტრში, თიანეთის ცენტრიდან 150 მეტრში, ბაზრიდან 400 მეტრში, მდინარე იორიდან 800 მეტრში. აქ ყველაფერია თქვენი კომფორტისთვის. რას ელოდები? დარეკე. 599 319 819.